ვესტუმრეთ როგორც ჩვენი ეპოქის გმირებს, ჩვენი დროის გმირებს, დედებს მიულოცეთ დღევანდელი დღე. ვესტუმრეთ სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან დედებს, სადაც დედიკოებს ცალკე საჩუქრები გადავეცით ვაუჩერის სახით და შვილებს გადავეცით ვაუჩერები იმ სპორტული და კულტურული მიმართულებით, რომელი ესე ვთქვათ, არჩეული ჰქონდათ, ეს იქნებოდა ცეკვა, მუსიკა, ვთქვათ, კალბურთი, ტანვარჯიში და ასე შემდეგ. და ვაგრძელებთ დღევანდელი დღის მილოცვას. მართლა ბედნიერება, როდესაც დედის დღეს გახდები დედა და ეს მადლი უფლისგანბოძებული გადმოვა შენზე და შეიგრძნობ. ყველა დედას ვულოცავ, ყველა ახალბედა დედას ამ დღეს ვუსურებ შვილების ბედნიერებით ტკბობას მთელი ცხოვრების მანძილზე. ვულოცავ სრულიად საქართველოს დედების დღეს, მნიშვნელოვანი დღეა დედებისთვის და კიდე უღრმესი მადლობა ქალაქის მერს დღეს დაგვაფასა, გვესტუმრა და მოხარულები ვარ ძალიან ამ ყურადღებისთვის, დაფასებისთვის.